Salami, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დღეს ჩვენი ორგანიზაციის უბანის საჯარო პროგრამის გახსნა არის. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კინოსახლის კრეატიულ ჰაბს, რომ მათ დაგვითმეს ეს სივრცე დღევანდელი დღისთვის. ჩვენი საჯარო პროგრამა იხსნება იტალიელი არქიტექტორის და თეორეტიკოსის პიერ პაოლო ტამბურელის ლექციით, რომელიც არის თბილისში ჩატარებული საველე სამუშაოების დამასრულებელი ღონისძიება. ეს პროექტი შედგა ვენის ტექნიკური უნივერსიტეტის და თბილისის საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის თანამშრომლობით. პროექტის ფარგლებში ჭეშმარიტი სოციალიზმის არქივი და თბილისი არის მესამე ქალაქი, რომელმაც უმასპინძლა ამ პროექტს. თვითონ პროექტის შესახებ თუ გექნებათ კითხვები, პიერ პაოლო უფრო ამომწურავ პასუხს გაგცემთ, რადგან ეს არის მის მიერ ინიცირებული პროექტი, რომელიც ვენის ტექნიკური უნივერსიტეტის ბაზაზე ხორციელდება. სანამ თვითონ ლექციას დავიწყებთ, მე და ჩემს კოლეგას ნატას გვინდა რომ ორივე სიტყვით გაგაცნოთ თვითონ ჩვენი ორგანიზაციის პროექტი, რა პროექტია ეს, რაზე ვმუშაობთ. ეს ინიციატივა ჩვენ დავაფუძნეთ ცოტა ხნის წინ, გასული წლის ზაფხულში და სექტემბრიდან დავიწყეთ უფრო აქტიური მუშაობა. სრული სახელი არის თბილისის ქალაქგამოსახულების კვლევის ცენტრი უბანი. და ჩვენი მთავარი ფოკუსი არის თბილისი. თბილისის ნაშენ გარემოსა და ლანდშაფტზე დაკვირვება, მისი შესწავლა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ითქვას, რომ ახალი კვლევების გენერაციასთან ერთად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ თავი მოუყაროთ იმ ცოდნას, რომელიც ქალაქის შესახებ უკვე არსებობს, რომელიც მე-20 საუკუნის განმავლობაში შეიქმნა, რაშიც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ხელოვნების ინსტიტუტს. და ჩვენ ხედავთ ამ ინიციატივას როგორც საჯარო პლატფორმას, სადაც მოხდება ამ ინფორმაციის გაერთიანება, ადაპტირება და გახდება უფრო ხელმისაწვდომი როგორც ლოკალური ადგილობრივი თემისთვის, ასევე საერთაშორისოდ დაინტერესებული ადამიანებისთვის. ჩვენ გვაქვს ჩვენი პროგრამა, რამდენიმე მიმართულებით ვმუშაობთ. ეს არის ეს საჯარო პლატფორმის ფორმირება, რომელზეც უკვე მოკლედ ვთქვი. ასევე ჩვენ გვაქვს საგამოფენო პროგრამა, სადაც ვაჩვენებთ ჩვენი კვლევის შედეგებს. გვაქვს საგანმანათლებლო პროგრამა, რაც გულისხმობს საჯარო ლექციების ორგანიზებას და გულისხმობს ასევე ვორქშოპების და სემინარების ორგანიზებას, რომელიც პრინციპში პირველი უკვე მოხდა, რომელიც საუბრის დასაწყისში ვახსენე. ადგილობრივ და საერთაშორისო ინსტიტუციების და უნივერსიტეტების ჩართულობით და გვაქვს ასევე საგამომცემლო პროგრამა. საგამომცემლო პროგრამის მთავარი ბირთვი შეიძლება ითქვას, რომ არის მთარგმნელობითი სამუშაო. ჩვენ უკვე ვმუშაობთ ამ მიმართულებით. ასევე გვაქვს გეგმაში, რომ მოვამზადოთ არქიტექტურული ჟურნალი, რომელიც ფოკუსირებული იქნება დიდწილად უფრო მეტად კავკასიის რეგიონზე და ისაუბრებს პოლიტიკურ, ეკონომიურ, სოციალურ კონტექსტებზე და არქიტექტურა და მშენებლობის ხელოვნება მის საუკეთესო საშუალებას იძლევა. და რაც შეეხება, მოკლედ ვიტყვი, იმიტომ რომ შემდეგ უკვე ნატამ იგივე უნდა გაიმეოროს ინგლისურად და ძალიან თავი რომ არ შეგაწყინოთ. და ძალიან დიდი ადგილი ჩვენს საქმიანობაში უკავია კვლევას. სახელწოდებაშიც ჩანს ეს ჩვენი ორგანიზაციის. კვლევითი მიმართულებაც იგივე პრინციპით მუშაობს. ჩვენ ვამუშავებთ გამოცემებს, პუბლიკაციებს, წიგნებს, ესეებს, რომელიც თბილისის გარშემო, რომელიც იკვლევს თბილისს, თარგმნით რიგ შემთხვევაში ქართულიდან ინგლისურად ან რუსულიდან ინგლისურად და ასევე ამ თემის გარშემო ვამზადებთ ახალ კვლევებს, ახალ პუბლიკაციებს,
ვამუშავებთ ასევე ფოტო, ვიდეო, ვქმნით ახალ ვიზუალურ მასალას და ახალი ტიპის გამოცემას ვამზადებთ. და ამ მიმართულებით უკვე მუშაობთ ვახტანგ ცინცაძის წიგნზე თბილისი, რომელიც ყვება ისტორიას, როგორ მოხდა ქალაქის ფორმირება და ის მოდის მე-19 საუკუნის მეორე ნახევრამდე და ამჟამად მუშაობთ ამ წიგნის თარგმანზე და ახალი კვლევების დამუშავებაზე ამ თემის გარშემო. და ჩვენი კვლევითი პროგრამა ასევე თემატურად არის დაყოფილი ყოველი წლის მიხედვით. პირველი წლის თემად ავირჩიეთ ესე დავასათაურეთ როგორც ქვები და ეს გულისხმობს რომ პირველი წლის განმავლობაში ჩვენ ვაკვირდებით ქალაქის რელიეფს, ვაკვირდებით ნაშენი გარემოს და ქალაქის რელიეფის ურთიერთმიმართებას, რადგან თბილისი არის განთავსებული ქვაბულში და ისტორიულად ის განვითარდა მდინარე მტკვრის სანაპიროების გასწვრივ და ეს მისი კომპოზიცია, მხატვრული კომპოზიცია ქალაქის მე-20 საუკუნეში სწრაფი განაშენიანების პირობებშიც პრინციპში შენარჩუნდა და ეს ურთიერთმიმართება თვითონ აი ამ რთული რელიეფის და ნაშენი გარემოსი ძალიან საინტერესო სურათს იძლევა და კიდევ უფრო უნიკალურს ხდის ამ ქალაქს და ამიტომ სწორედ გადავწყვიტეთ, რომ ეს ყოფილიყო ჩვენი კვლევითი მიმართულების პირველი ნაბიჯი და დავარქვით ქვები. 2025 წელს ვიმუშავებთ უკვე ქალაქის წყლის რესურს, ანუ შევისწავლით და დავაკვირდებით წყლის რესურსებს, რომელიც ქალაქში არის და 2026 წელს ვფიქრობთ, რომ ვიმუშაოთ ქალაქის ურბანულ ქსოვილზე, ქალაქის ურბანულ ბადეზე. ეს არის მოკლედ აი სამწლიანი პროგრამა, რომელიც ამ ეტაპზე დავამუშავეთ. კიდევ უნდა ითქვას, რომ მნიშვნელოვანია ჩვენი მუშაობა online, იმიტომ რომ ჩვენ ცოტა ხნის წინ ჩვენი საიტი ჩავუშვით, რომლის ამ ეტაპზე მხოლოდ ინგლისური ვერსია არსებობს, მაგრამ ძალიან მალე მომზადდება ქართულიც და ჩვენ საიტისთვის ვამზადებთ პროექტს ციფრული კარტოგრაფია, რომელზეც უკვე მიმდინარეობს მუშაობა და ეს გულისხმობს ქალაქის ინტერაქტიული რუკის შექმნას, სადაც ვაჩვენებთ სხვადასხვა ფენებს, თუ როგორ განვითარდა ქალაქი ისტორიულად და ასევე დავაკვირდებით მის თანამედროვე მდგომარეობას. და ამისთვის ჩვენ გვაქვს იდეა, რომ ამ რუკაზე დავიტანოთ მონუმენტების, ანუ იმ შენობების მოდელები, რომლებსაც აქვთ ძეგლის სტატუსი და ასევე შექმნათ ალტერნატიული ძეგლების სია, რომელიც უკვე სფეროს სპეციალისტების და ამ ქალაქის მოქალაქეების რეკომენდაციებს დაეყრდნობა. ამ პროექტის პრეზენტაციასაც სულ მალე მოვამზადებთ და მუშაობის პროცესში არის. და კიდე რა შეიძლება ითქვას, რომ პრინციპში ეს კვლევითი ცენტრი, ეს არის პირველი ეტაპი ჩვენთვის ამ პროექტის და ამ პროექტის განვითარებას ვხედავთ მუზეუმის ჩამოყალიბებაში, რომელიც ასევე იქნება თბილისის ქალაქგამოსახულების მუზეუმი, რაღაც კამერული ტიპის, სადაც აი ეს კვლევების შედეგები, მატერიალური თუ არამატერიალური შედეგი აი ამ ჩვენი სამწლიანი მოღვაწეობის, აი ზუსტად ამ მუზეუმში დაიდებს ბინას და გარდაიქმნება სამუზეუმო ექსპონატად. მოკლედ ესეთი გეგმები გვაქვს. ჩვენი უკვე განხორციელებული პროექტებიდან ალბათ უნდა აღინიშნოს ეს რუკა, რომელიც ქალაქის რუკა არის თბილისის, რომლის ნახვაც შეგიძლიათ ლექციის დასრულების შემდეგ. და ასევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი ფიზიკური სივრცე პეტრიაშვილის 24 ნომერში, სადაც ეს არის ჩვენი სამუშაო სივრცე პირველ რიგში და ამასთანავე ვაგროვებთ წიგნებს თბილისზე, ვქმნით ფიზიკურ ბიბლიოთეკას, რომელზეც ახლა დავიწყეთ მუშაობა და თუ თქვენს გექნებათ სურვილი და
თანამონაწილეობის სურვილი ჩვენ ძალიან გაგვიხარდება, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ ეს ბიბლიოთეკა ძირითადად შემოწირულობის ხარჯზე უნდა შეიქმნას. კიდე რა შეიძლება რომ დავამატო, შემდეგ კიდე ესეთი სიმბოლური დამთხევა იყო ჩვენთვის, რომ ჩვენ საბოლოოდ უბანის სივრცეთ მოვიაზრებთ ზალდასტანიშვილის ქუჩაზე არქიტექტორის და რესტავრატორის ვახტანგ ცინცაძის ყოფილ სახლს და ეს იყო რაღაც სიმბოლური დასაწყისი ჩვენთვის, რომ ასევე მუშაობა დავიწყეთ მისი წიგნის თარგმანზე. ეს არის უკვე უფრო სამომავლო გეგმა და სავარაუდოდ ჩვენი მუზეუმიც, როცა უკვე ამ ეტაპზე მივალთ, ამ სახლში განთავსდება. პრინციპში აი ეს არის მოკლედ რომ ვთქვა და კიდევ სანამ დავასრულებ საუბარს მინდა რომ კიდევ ერთხელ აღვნიშნო ის გარემოება რომ ჩვენს ინიციატივას ვხედავთ როგორც რაღაც საჯარო პლატფორმას, ჩვენ გახსნილები ვართ თანამშრომლობისთვის, კოლაბორაციებისთვის და ეს არ ეხება მხოლოდ თქვათ კოლაბორაციებს სფეროს სპეციალისტებთან, არამედ ჩვენ გვაქვს სურვილი რომ ვითანამშრომლოთ ხელოვანებთან, სხვადასხვა დისციპლინაში თუ მედიუმში მომუშავე ადამიანებთან, რომლებიც აკვირდებიან ქალაქს, სწავლობენ ქალაქს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალაქს დავაკვირდეთ სხვადასხვა დისციპლინის პერსპექტივიდან. და მოკლედ ძალიან გაგვიხარდება ნებისმიერი სახის თანამშრომლობა და კოლაბორაცია. ჩვენ იმისათვის რომ თვალი ადევნოთ ჩვენს სიახლეებს, შეგიძლიათ რომ გამოიწეროთ ჩვენი ნიუსლეთერი ჩვენს საიტზე ubani.center და ასევე მინდა ვთქვა რომ ლექციის დასრულების შემდეგ დიდი სურვილი გვაქვს რომ შედგეს ღია საუბარი, დისკუსია ლექციის თემის გარშემო და ასევე თუ გექნებათ კითხვები ჩვენთან, ჩვენი ინიციატივის გარშემო, დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ. ლექცია შედგება ინგლისურ ენაზე, თუმცა თუ თქვენ ქართულად გირჩევნიათ კითხვის დასმა, ჩვენი თანამშრომლები დაგეხმარებიან წიგნის თარგმანში არა, კითხვის თარგმანში. დიდი მადლობა. მადლობა ანი, მოგესალმებით. მე ვარ ნატა, ასევე ამ უბანის დამფუძნებელი და მე ხლა იგივე მეტნაკლებად ინფორმაციას მოვაწოდებ ინგლისურად ჩვენი საერთაშორისო სტუმრებისთვის და გთხოვთ არ მოიწყინოთ, ვეცდები მოკლე და მე უკვე გადავალთ ლექციაზე. So guys, I'm now assigned to tell more or less the same in English for our international guests. I'll try to be brief. So as you may notice, it's we are presenting here our initiative, which is Tbilisi Cityscape Research Center, Ubani, and our main goal here is to research, to preserve the knowledge in the first place, and to produce the new, and to make a community around it, to raise the awareness and popularize the value of the cityscape of and the heritage that we have around here. So our main activities evolve around a few departments and few directions. The first one is, like as I said, the research and the preservation of knowledge, which is working with archives and just digitalizing, translating and adapting the information that is otherwise could be lost for like new generation. Then around that we try to produce new knowledge in forms of
like more or less scientific researches and texts and thinking around that, and as well like art projects just made to popularize the theme, to make it more accessible and visible for a broader audience. We work on a digital platform as the main ambition is to create an interactive maps of the city and to digitalize and to actually implement all the new technologies and all the new trends and tools that appear now in dealing with information and knowledge. And above, like, around that, of course, we make a publishing program to present the results of these research and works that we do. And of course, the public program, which is very important to create community around it. So this actual event is the first event of our public program when we invite and we collaborate with international teams and thinkers and educators just to establish this exchange and to broaden the knowledge about Tbilisi abroad, and also to make links between local community and international scene. Yeah, I told about our publishing program, and that's the publishing program started with Vakhtang Tsintsadze's book, which is really fundamental work about history of Tbilisi, and there is also a very symbolic coincidence, or our intention to make it so that we start with the work of Vakhtang Tsintsadze, and also our future space will hold the former house built and formerly inhabited by Vakhtang and his family. So the educational program, of course, that evolves around all these themes, and in all our educational initiatives, we try to always collaborate with international tutors and have this exchange between local students and foreign students from abroad. Of course, we present our results in an exhibition program, and also we want to stress out that we are not very narrow professional. We try to broaden the sphere with implementing and collaborating with artists, photographers, and representatives of different spheres around that. Yeah, so that's about our public program that I already told before. Yeah, and our main approach for the research, as I said before, like we want to make it like to have this variety, and our main approach is to always have different perspectives on the same question. So we always try to implement beyond the fundamental scientific work with archives and with texts and with old materials. Of course, we do some artistic vision to it. We do graphical vision and graphical experiments. We implement new technologies. We see different perspectives of the same question, and that's very important for us to always have these various points of view on the same thing. Yeah, so that's our 3-year program. So the structure of our research and all our activities is so that we
we dedicate each year to a specific theme, and we try to, like, all our different activities to more or less match this theme or to show it from different points of view. So since we work on this Vakhtang Tsintsadzes book, which is, as I said, a fundamental, like, the first vision just to start talking about history of the city, we decided, and there's also a lot information there about the city's landscape and how it formed the city and how it influenced the development of the city. That's why we decided to start this our program with the so-called theme rocks, and the next year will be waters. So all two combined will be just analyzing the landscape that formed the city in the first place. And then next years we are going to continue with city grids, and maybe someday we'll finish with architecture. So this is our first publication made with a grant from the City Hall that we won. And this publication, from one hand, it represents our ongoing big work on digital cartography that we are doing, and we wanted to present the first outcomes in a nice way. And on the other hand, we wanted to present this theme, the landscape theme that we are working on. So this is the map of Tbilisi with a focus on its landscape and showing it nicely. And there is also a text story. It's a text story about city landscape as well. So we have already one small physical space in the city, which is Ubani garage, that also works as a little communal library for exchanging the books and texts and the materials about history of the city. So that's like also a community project. And as I told you before, in the plans, we are going to establish our permanent physical space in Vakhtang Tsintsadzes house. Our future plans, like more or less I told you everything about, but there's also one important notion that we want to say, that we more work like an open platform. So we are, and absolutely it's not possible for everything to be done by ourselves. So we are more like initiative group, trying to find like-minded people and groups and teams to collaborate, to invite into this collaborative work. So we are very open for all the forms of working together and initiating projects in this connections with other teams.